რა იო? რა გინდა? არ ვიცი რა პეტიცია შემა, ვინ შეავიწროვე სექსუალურად? მაგალითად დაჟინებით გიყურეთ, შეიძლება ეს ჩაითვალოს შევიწროვოთ. აი, ეხლა თქვენ მე მავიწროვებ? ჩვენ მოვითხოვეთ კანონის მიღება, რომელიც სექსუალურ შევიწროებას დაარეგულირებს. სექსუალურ შევიწროებაში ხა კონკრეტული ქმედებები არ იქნება ჩამონათვალი უშუალოდ კანონში, შეხება, ყურება და ასე შემდეგ, ანუ რაღაც ისეთი უხამსი გამონათქვამა. ესეთი ჩამონათვალი ბუნებრივი არ იქნება, ეს იქნება ზოგადი. ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა ამ რაღაც დაჟინებული მზერის ამბავს, რომ ის უბრალოდ მაგალითად იყო პეტიციაში მოყვანილი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალებმა უთხრან კიდევაც შემვიწროებელს, რომ იმ შემთხვევაში თუ რაღაცა სიტუაცია არ შეჩერდება, რომ ისინი გამოიძახებენ პატრულს, რომ ისინი გამოიყენებენ კანონს. პეტიცია ჩვენ შევიტანით 24 ოქტომბერს და გუშინ უბრალოდ განიხილა კონკრეტულმა ადამიანის უფლებათა კომიტეტმა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ კანონს მივიღებთ. დროის საკითხია რა, როდის იქნება ჩვენი პარლამენტი მზად და ჩვენი დეპუტატები მზად იმისთვის, რომ ამ კანონ პროექტს ადებითად უყაროს კენჭი. რავი, ამ მე მგონი ხადაობა არის, ხო? ხუმრობ თავს, ხო? აბა ეს დაჟინებონ ზერაზე და რაღაცებზე ჯარიმა უნდა იყოს? ჩემი აზრით ძალიან სისულელია, ხა. ნიშტერება ისე არ უნდა მიაშტერდე, რომ შეაშინდა ეხლა. მაგის გამო რომ ჯარიმად აგიწერონ, მართლა სასაცილოა. ანუ ერთი ნახეთ სიყარულს ჯერა და აქედან გამომდინარე შეიძლება დაინახო ადამიანი მიაშტერდე და ანუ განუხატო ის, რაც იმის უფლებებს არ შეზღუდავს. ეხლა შეხედვა თვალი მაინც გაგიქცევა და უხერხულს თუ ჩააღერებს სხვა არის. მოგაშტერდეს ვიღაცას თუ მოეწონე, მომაშტერდეს მე რა. უბრალოდ მე აღარ უნდა იყოს განვითარება, რაღაც ზედა მოგახტეს და ასე შემდეგ. უბრალოდ ვფიქრობ, რომ მაღაზი არ უნდა იყოს. იყუროს თუ ის ვინმეს მოეწონე. მე პირადად არ სიამოვნებს, როცა ვინმე ეს მომაშტერდება კი.